ხალხები მოდიოდა გეგონება მოხდეს. რა გეკა, ბავშვი ძური საკდა იყო. ეხლა გადაიწყეს. შემდეგ ჩვენ ვაპირებთ ბოლომდე ბრძოლას, სანამ პრეზიდენტი არ მიიღებს ერთადერთ წოდ გადაწყვეტილებას და არ წავა საქართველოსთან, არ გადადგება თავის პოსტი. Live should I speak to the people? I'm not going to be able to do it. I'm not going to be able to do it.